გუშინ თბილისის ისტორიის მუზეუმში პროექტ თანამედროვე ხელოვნების გალერეას ფარგლებში ლია ბაგრატიონის პერსონალური გამოფენა. შეშლილი ჩაის ხსმა გაიხსნა. გამოფენაზე წარმოდგენილია მხატვრის ბოლოდროინდელი ნამუშევრებისგან შექმნილი ექსპოზიცია და შედარებით ძველი ნამუშევრების რეკონცეპტუალიზაცია და ვიზუალური ტრანსფორმაცია. გამოფენის ფარგლებში გამართება ფილმის ჩვენება, კატალოგის პრეზენტაცია და სამდღიანი ვორკშოპი, რომელსაც უცხოელი ხელოვანები ჩაატარებენ. ისტორიის მუზეუმში ლია ბაგრატიონის პერსონალურ გამოფენას სამი დარბაზი დაეთმო. გამოფენა შეშლილი ჩაისმა თბილისის ისტორიის მუზეუმში 20 იანვრამდე გაგრძელდება. გვაქვს ესეთი მიზანი, რომ რაც შეიძლება სრულყოფილი ინფორმაცია შევქმნათ მხატვარზე. აი ლიას შემთხვევაში, რომელიც ჩვენი არჩეულია, ჩვენ გავაკეთეთ ფილმი ლიაზე, გაკეთდა ვიდეო არტები, კეთდება სპეციალური კატალოგი ლიასთვის, რომელიც 8 დეკემბერს ზღვალი მაგიდის დროს იქნება წარმოდგენილი და სამ დარბაზში გამოფენა. ეს არის მხატვრის შედარებით ახალი ნამუშევრები და ასევე ძველი ნამუშევრების, რომლებმაც განიცადეს ცოტა ტრანსფორმაცია გამომდინარეს დარბაზებიდან, გამომდინარეს სივრციდან და ასე შემდეგ. მე ვფიქრობ, რომ გამოფენა ძალიან საინტერესოა თუნდაც იმ თვალსაზრისით, რომ ეხმაურება მნიშვნელოვან სოციალური პოლიტიკურ თემატიკას, აი ქალის პრობლემას, სხვა გენდერულ პრობლემებს. ასევე ლიასთვის ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ თიხა მასალა, რასთანაც მუშაობს. შეშლილი ჩაისმა არის რაღაცა ერთგვარი ნონსენსი, ხო მართალია, რა ჩაისმა თვითონ განაპირობებს რაღაც ისეთ მყუდრო და მშვიდ ატმოსფეროსთან, ეტიკეტთან კავშირშია რაღაცნაირად და ამ დროს შეშლილი უკვე რაღაცა აბსურდთან გვაქვს საქმე და ნონსენსთან. ნუ ეს ნონსენსი და აბსურდი მე მგონია, რომ აი ამ არეულობაში მყოფ ადამიანებს და განსაკუთრებით ეს გამოფენა თქვენ რომ დაათვალიერებთ, მე ნახავთ რომ უფრო ქალის თემას ეძღვნება, აი რაღაცა ჩვენ პრობლემებს უფრო აი ასე თუ დავაყენებთ, ნუ ჩემი წარმოდგენით ესეა, რომ უფრო გადაიჭრება ჩვენსავე თავში.